რამდენი რამე გვაქვს მოსაგვარებელი ქვეყანაში, რამდენი უნდა შეგვაძლებინოს, რამ უნდა შეგვაძლებინოს ამ ყველაფრის დაძლევა, რა არის ის პირველი ნაბიჯი, რომელიც აუცილებლად სწორი მიმართულებით უნდა გადაიდგას, იმისთვის რომ მორიგ ჯერზე არ გაუბრუნდეთ ილუზიები და ოცნებები და იმისთვის რომ მორიგ ჯერზე ყველაფერი თავიდან არ დავიწყოთ, რა არის ის პირველი ნაბიჯი, პირველი ნაბიჯია გავთავისუფლდეთ, უნდა გავთავისუფლდეთ რომ მორიგ ჯერზე ყველაფერი თავიდან არ გაგვიხდეს ასაშენებელი, პირველი რიგში პიროვნულად უნდა გათავისუფლდეთ. მხოლოდ თავისუფალი ადამიანები შევძლებთ ამ საზოგადოებრივი პრობლემისგან გათავისუფლებას. ასე გახსნა წინა საარჩევნო კამპანია საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ. სხვისი არ ვიცი, რესპუბლიკელები კი მგონი აშკარად გათავისუფლდნენ ივანიშვილის და ქართული ოცნების წნეხისგან. ყოველ შემთხვევაში მას მერე რაც ოპოზიციაში წახვედით და საარჩევნო კამპანია დაიწყეთ, უკვე ღია ფრონტი გაიშალა თქვენსა და ოცნებას შორის და უკვე ძალიან თამამები და ძალიან მწვავეები ხართ განცხადებაში, ბატონო დავით. მოდით დავიწყოთ. გავთავისუფლდეთ რისგან ან ვისგან? ბიძინა ივანიშვილსაც გულისხმობდით, რომ მისგანაც უნდა გავთავისუფლდეთ. ქართულ ოცნებასაც გულისხმობდით, რომ მათგან უნდა გავთავისუფლდეთ. ყველასგან და ყველაფრისგან, ვისგანაც, წნეხსგან ვიცით, რაც თქვენ ბძანეთ, თუმცა რესპუბლიკელები ოცნებას და ივანიშვილის წნეხს არ გავქცევართ, ჩვენ 4 წლის შემდეგ ჩვენი პირადი და საკუთარი პასუხისგებლობით ვართ საზოგადოებრივი და პოლიტიკურ ცხოვრებაში, ჩვენ არ ვართ არც კოალიციური პრივილეგიებით დატვირთული და არც კოალიციური პასუხისგებლობით, ვინაიდან არჩევნებზე პარტია მიდის როგორც პარტია და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენ შევწყვიტეთ იმ თემებზე შიდა საუბრები, რაც ვალდებული ვიყავით თქონოდა შიდა საუბრებად კოალიციის შიგნით და კოალიციური ერთიანი პოზიციები გამოგვეტანა გარეთ. ეს არის დაწერილი და დაუწერელი კანონი ნებისმიერი გუნდური თამაშის. Მას შემდეგ, რაც ამ გუნდური ურთიერთობის აუცილებლობა მოიხსნა, ვინაიდან წინასაარჩევნო კამპანია დაიწყო, ჩვენ უკვე ყველა თემაზე ღიად და პირდაპირ საუბრობთ დღეს უკვე ქართულ საზოგადოებასთან. ამასთანავე არც ერთი ის საკითხი, ის თემა, ის პრობლემა, რომელზეც დღეს ჩვენ საუბრობთ, არ ყოფილა დამალული, მიმალული და უკანა პლანზე კოალიციურ ერთობაში. ვარო კიდევ მეორებ, კოალიციური ერთობა, ისევე როგორც პარტიული ერთობა, ისევე როგორც ოჯახური ერთობა, ისევე როგორც ბევრი სხვა ერთობა, გულისხმობს იმასაც, რომ ძალიან ბევრ თემაზე შიგნით არის საუბრები და გარეთ მხოლოდ შეჯერებული პოზიცია გამოდის. მაშინ წნეხს დავანებოთ, ბატონო დავიდა, გავთავისუფლდეთ იმისთვის, რომ ქვეყანა არ ჩავარდეს მორიგ ჯერზე. შეიძლება ცოტა ინტერპრეტაციას ვაკეთებ, მაგრამ ნუ დაახლოებით ვცდილობ, რომ აღვიდგინო ეს განცხადება ილუზიებსა და ოცნებებში. აქ მინიშნება იყო უბრალოდ ოცნებებში, თუ ქართ ოცნებასაც გულისხმობთ, როცა ამბობთ, რომ მათგან უნდა გავთავისუფლდეთ. მაგალითად, დღეს თქვენმა ერთ-ერთმა ლიდერმა გუნდის, დავით ბერძენიშვილმა, ბრძანა, რომ ვერ შედგა კვირიკაშვილის პოლიტიკური გუნდი, არაპროფესიონალების გუნდი გაკეთდაო და დიახ, ამისგანაც უნდა გავთავისუფლდეთო. თქვენ რას ით? ჩვენ უნდა გავთავისუფლდეთ არაპროფესიონალიზმისგან. არაპროფესიონალიზმი ერთნაირად დამღუპველია მედიაშიც, სპორტშიც და პოლიტიკაშიც. Და პოლიტიკური პარტია ეს არის. მედიაზე რატო გააკეთეთ? ეხა მინიშნება მე გაგახსენდით, როგორც არაპროფესიონალი. ა კარგი, კომპლიმენტი გამოგტყუეთ. გამომტყუეთ აშკარად, მაგრამ ბოლოში ესე იგი კიდე მეც. არა, რას ბძანა. ჩვენ უნდა გავთავისუფლდეთ არაპროფესიონალიზმისგან. პოლიტიკური პარტია ეს არის ის ერთობა, რომელიც აცხადებს, რომ ჩვენ ვართ პროფესიული საქმის მკეთებელი პოლიტიკის სფეროში. პოლიტიკურ პარტიაში თუ ჩვენ ვერ ვხედავთ ასეთ ერთობას, ამ საქმის სპეციალისტთა ერთობას და ვხედავთ რაღაცა განსხვავებულ ერთობას, რისთვის ერთობას, ცოტა რთული სათქმელია გარდა ხელისუფლებაში ერთად ყოფნისა და ხელისუფლებაში ყოფნის სურვილი ძალიან ბევრი მესა ქუჩაში რო გავიდეთ 250 კაცს შევაგროვოთ 10 წუთში, ვინც თვითონ ხელისუფლებაში მინდაო. მაგრამ ჩვენ გვინდა არა ასეთი შემთხვევითი ხალხის ხელისუფლება, არამედ პროფესიონალი პოლიტიკოსების ხელისუფლება, რომლებსაც ესმის ერთმანეთი, რომლებიც ელემენტარულად იცნობენ ერთმანეთს და პარლამენტში არ გაიცნობენ ერთმანეთს. გამარჯობათ, მე ამ რაიონის მაჟორიტარი ვარ და ჩვენ ერთად ვართ. ერთი ხედვა, ერთი იდეოლოგია და ასე შემდეგ. 4 წლის წინ ქართული ოცნება, რომ ვერ იყო ასეთი ერთობა, ეს იყო სრულიად ბუნებრივი. 4 წლის წინ 2011-12 წლებში, როდესაც ივანიშვილი აყალიბებდა ამ ერთობას, მაშინ პოლიტიკური პარტიის შექმნის კი არა, ესე სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლაზე წამსვლელი გმირების ერთობის შექმნის ამოცანა იდგა. ასეთი ერთობა მან შექმნა,
ჩვენც მივეხმარეთ, არ ამგონია რომ უკანასკნელ პოზიციებზე მიდან და ის საქმე გაკეთდა. Მაგრამ 4 წლის შემდეგაც, როდესაც შედავთ იმას, რასაც შედავთ, დამასობაში ესერთობა გვეუბნება რომ ჩვენ საკონსტიტუციო უმრავლესობა გვინდა ავიღოთ. Მხოლოდ ჩვენ ერთმა პარტიამ ამ გუნდმა აი აქ დიახ ჩვენ შემოვკარით გარკვეულწილად განგაშის ზარი. Უკაცრავად მეგობრებო. Ჩვენ საუბრობთ ჩვენ საერთო ქვეყანაზე და ამ ქვეყნის ისტორიაში ვნახეთ ბევრჯერ მსგავსი მოვლენები, რომელიც ცუდად დამთავრდა ამ ქვეყნისთვის. Ამიტომ ჩემი გნებავთ კოალიციური პასუხისგებლობაა, ჩემი პასუხისგებლობა და ვალია ჩემი პარტნიორების წინაშე. Მე მათ ვუთხრა ეს. Გიორგი კვირიკაშვილი თუ მიმითითებს რამეს, რომ მე არასწორს ვლაპარაკობ ეკონომიკის სფეროში, ფინანსური სექტორის სფეროში ან ძალიან ბევრ სხვა სფეროში, რომელშიც გიორგი არის ჩემზე გაცილებით გამოცდილი და უკეთესი და ასე შემდეგ, მე ძალიან ყურადღებით მოვისმენ. Მაგრამ ამ სფეროში, სახელმწიფო ინსტიტუტების მშენებლობის სფეროში, საპარლამენტო საქმიანობის სფეროში, პოლიტიკური პარტიების და პოლიტიკური სისტემების განვითარების სფეროში, მე ვაძლევ ჩემ თავისუფლებას და რესპუბლიკელები როგორც პარტია ვაძლევთ ჩვენ თავისუფლებას, რომ ამ სფეროში რაღაც გაგვეგება. Რაღაც გვინახავს, რაღაც ვიკეთებია. Მე გიორგი კვირიკაშვილი არ იყო პრემიერი, რომელთანაც თქვენ არ ქონდათ ურთიერთობა. Ყოველთვის გამოკვეთილა და ხაზგასმით ამბობდით, რომ ის იყო თქვენთვის მისაღები და თქვენი პარტნიორი ამ წლის განმავლობაში, რაც ის არის პრემიერ-მინისტრი. Როცა მას თქვენ რჩევებს აძლევდით, ის არ მოყვებოდათ, არ გისმენდათ ხოლმე? მე ამაზე ვერ ვისაუბრებ. Არა, იყო. იმიტომ რომ ეს სწორედ ის სფეროა, ის კატეგორია, ის მოვლენებია, რომელიც ჩვენ ერთმანეთთან რასაუბარი ქონდა ამაზე ვერ ვისაუბრებ, მაგრამ მე დასაწყისში უკვე ვთქვი, რომ არც ერთი თემა, რომელზეც მე ახლა საჯაროდ საუბრობ, არ ყოფილა, ასე ვთქვათ, განუხილველი და ასე ვთქვათ, ჩვენი მხრიდან მაგიდაზე არ დადებული ამ პროცესში მთელი 5 წლის განმავლობაში. თუ ვინმე ამაზე მეტყვის, რომ მე დღეს თუ საუბრობ რაღაც პრობლემებზე, არ ვიცი, პროფესიონალიზმზე, კონკრეტულად ერთპარტიულობის სერიოზულ საფრთხეებზე ამ ქვეყანაში, დემოკრატიული ინსტიტუტების შემდგომი გაძლიერების აუცილებლობაზე, სასამართლო სფეროში მესამე ტალღის დასრულებაზე, რომელიც ატომად გაიჭედა, თუ მე არ მისაუბრია შიგნით, არ ვსაუბრობდი უსაფრთხოების სისტემის და უშრობის ორგანოების თემებზე და მათ ზედმეტჩარევაზე ძალიან ბევრ სხვა მიმართულები და ამითი იმ სფეროს მოშიშულებაზე, რომელსაც ისინი არსებობენ. Თუ მე მეტყვია, რომ მე არ მქონდა ამ თემებზე საუბარი, საარჩევნო სისტემაზე თუ საარჩევნო ამბებზე, მაშინ მე ავწევ ხელებს. მაგრამ მანამ მე დეტალებში არ ჩავალ და ვერ ჩავალ ვის რას ვეუბნებოდი, მაგრამ ვამბობ ყველა ეს საკითხი, იმიტომ რომ მე ასე წარმომედგინა და ასე წარმოგვიდგენია ჩვენ ამ ქვეყნის სამსახური, რომ ნაბიჯები უნდა გადაიდგას სწორი მიმართულებით. კეთილი ზრახვებით ძალიან ბევრი გაფუჭებული საქმე გვინახავს ამ ქვეყანაში. ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს, აი 2003 წელს და 4 წელს ვერ დაუწუნებდით ძალიან ბევრ ზრახვას. ძალიან ბევრი იდეა ჰქონდათ, ამოცანა ჰქონდათ. მაგრამ მაშინ სააკაშვილმა უფრო მალე დაასკვნა ორ თვეში, რომ მე არ მჭირდება აქტიური პოლიტიკოსებისგან შემდგარი პარლამენტი. ეხლა ცოტა უფრო გვიან, მაგრამ იგივე დაასკვნა. მე მგონია რომ არის ამის სერიოზული ტენდენცია. რატომ? აი ახალი გუნდის წარმოდგენისას დარწმუნდით ამ თქვენი ეჭვების სიმწარეში? რატომ ეს ალბათ არის, ამას აქვს საფუძველი, ანუ რატომ? Და მე ესა გამოვლინება. Არა, თქვენ რაც ფიქრობთ ხო, რატომ? Ანუ როცა წარადგინა მაგალითად პრემიერ-მინისტრი, მაი დაასრულა ოცნებამ თავისი ფალავნების, პოლიტიკური ფალავნების წარდგენა რეგიონებსა და დედაქალაქში, საბოლოო დარწმუნდით ამაში? Კი, ეს შემთხვევაში ყველაზე უფრო ფაქტობრივი ის იყო, რა ქვია, რეალიზება ამ გეგმის თუ ამ სქემის და ასე შემდეგ. მე ამ შემთხვევაში მინდა რომ ამორჩეველმა იფიქროს მომავალზე და მომავალზე, რომელიც არის ძალიან ესეთი რთული პერიოდი, რომელიც გვაქვს გასავლელი ქვეყანას. Ჩვენ გამოვედით ავტორიტარიზმიდან, მაგრამ ჯერ ვერ გავამყარეთ დემოკრატიული ინსტიტუტები. Ძალიან ბევრი მიღწევა ეს არის ჯერ კიდევ დაუმაგრებელი. საკონსტიტუციო სასამართლო და პოლიტიკური ხელმძღვანელობა რომ არ არის ერთჭკუაზე და მათ შორის რომ არის გარკვეული და ასე ვთქვათ, არა ერთგვაროვნება, ეს არის კარგი. Მაგრამ ეს თუ გადაიზარდა მტრობაში და უბედურებაში, მაშინ ეს იქნება ცუდი. არის ეს საფრთხე. ჩვენ თავი დავახცეთ. გადაიზარდოს მტრობაში, უბედურებაში და ძალიან დიდ პრობლემაში. არის საფრთხე თუ
am institutebs satanado განვითარების გეგმა და სქემა აქვს. თქვენი გუნდის ერთ-ერთი მე პარლამენტზე შემა ორ სიტყვაში ასე შეაფასა გამო მურუსიძევებული სასამართლო არსებული სიტუაცია, რასაც უპირისპირდებიან რესპუბლიკელები. ბატონო დავით, გაუჭირდებოდა თინას რამე ამ სტანდარტს? ხო, გაუჭირდებოდა. ბატონო დავით, ერთი კითხვა მინდა რომ დაგისვათ. როცა ეს გუნდი წარმოადგინა, ვისაც რესპუბლიკელები უწოდებენ არაპროფესიონალ პოლიტიკოსებს, კაშვიმა, თქვენ ყველაზე კარგად იცნობთ, თუ კი ვინმე იცნობს აი ამ პოლიტიკურ სპექტში შიდა სიტუაციას, ეჭვი არ მეპარება, რომ არ მეტყვით შიდა ამბებს, მაგრამ ვისი გადაწყვეტილებები დაინახეთ ამ გუნდის შეკრებაში? ბიძინა ივანიშვილის, კვირიკაშვილის, კახიკალაძის, ვოლსკის, თუ ვისი? ანუ დღეს თითქოს რაღაცნაირად გამოიკვეთა ხუთეულიო, ხუთი ინტერესიო, იქ გაჩეჩილაძის ინტერესიც დავინახეთო, საგანელიძის ინტერესიც, სხვადასხვა პოლიტიკოსები, ყოფილი წევრები ამბობდნენ პოლიტიკურ კოალიციას. მე თქვენ და დიდი პატივისცემის გამო ამ კითხვას ცოტათი უპასუხებ, მაგრამ მე მინდა რომ რაღაცნაირად ქართული ოცნების ანატომობას დავანებო თავი და გადავიდეთ კი ბატონო ოცნებაზე. კი ბატონო, მე მგონია რომ ეს არის კოლექტიური, არ ვიცი, გადაწყვეტილების შედეგი. მე ვიცი რომ პრემიერ-მინისტრ კვირიკაშვილს ბიძინა ივანიშვილისგან საკმაოდ სერიოზული კარტბლანში ჰქონდა მიცემული ამ თვეების განმავლობაში. Მე არ ვამბობ რომ ეს არის ასე ვთქვათ ექსკლუზივი გიორგის ამ მიმართულებით, მაგრამ მეც არ და ვერ ვიტყვი. ამიტომ მე მგონია რომ ეს ყველაფერი არის კოლექტიური გადაწყვეტილებები, მაგრამ აქ ჩვენ არ გვაქვს შემთხვევა, როდესაც ფორმალური ლიდერი მხოლოდ ფორმალური ლიდერია და სხვები წვეტენ იქ საკითხებს. მე ასეთ შთაბეჭდილება არ მქონია ამ თვეების განმავლობაში და ამიტომ მგონია რომ ეს არის კოლექტიური გადაწყვეტილება იმ ადამიანების, ვინც მომავალს უყურებენ ზუსტად ასე. მე ეს მაღელვებს, რატომ ვლაპარაკობ ახლა და ასე? იმიტომ რომ ეს ახლა მოხდა და ასე მოხდა, იმიტომ რომ თვენ ნახევარში არჩევნებია, საპარლამენტო არჩევნების შედეგები, პარლამენტის შემადგენლობა, ეს იქნება ერთ-ერთი გადამწყვეტი ფაქტორი კი არა. ყველაზე გადამწყვეტი ფაქტორი. სხვა ყველაფერი არის მეორე ხარისხოვანი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს სხვა სისტემა უკვე. ჩვენ ლეგიტიმაცია მთავრობის მოდის პარლამენტის მეშვეობით. ჩვენ უწინ ყავდა პრეზიდენტი და როდესაც პარლამენტი იყო ნაკლებად ქმედუნარიანი, ნაკლებად კვალიფიციური, ნაკლებად შემძლე რამის კეთებელი, ეს შეიძლება და ჩაგვეთვალა რომ არ აუშავს. აგერ არის ლეგიტიმაციის მქონე პრეზიდენტი, რომელიც თან აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაურია, მოგწონს არ მოგწონს, ასე ისეა, სახელმწიფო სისტემა მუშაობს. ჩვენი კონსტიტუციური მოდელით, მეგობრებო, კოლეგებო, ყველას ეს მინდა დავინახოთ კარგად, რომ ამ საპარლამენტო არჩევნებს ეს პირველად ვირჩევს ჩვენ ისეთ ასეთ პარლამენტს, იმიტომ რომ ეს ცვლილების ძალაშევი და 2013 წლის შემდეგ პირველად ამ ქვეყნის ისტორიაში ჩვენ ვირჩევთ ისეთ პარლამენტს, რომელზეც იქნება დამოკიდებული 98% ყველაფერი ჩვენი მომავლის. აი ახლა ქართველმა მომრჩეველმა ამიტომ უნდა გააკეთოს კარგი არჩევანი. ვინ მომწონს, ვინ გამახარა, ვინ ცრემლები მომგვარა, კარგი პოლიტიკით თუ კარგი სიმღერით თუ კარგი ლექსით თუ ეს კარგია, კარგია, კი ბატონო, მაგრამ ეხლა გადავიდეთ იქე. პროფესიონალიზმი არის უმნიშვნელოვანესი. ვინ ჭირდება ამ ქვეყანას 150 კაციან კრებულში? ვინ ჭირდება იმისთვის, რომ ქვეყანა წინ წავიდეს, უკან არ წავიდეს და სახელმწიფო გაიმართოს? სახელმწიფო არ აღმოჩნდეს. მოდი წერტილი ქართულ ოცნებაზე, ძალიან საინტერესო იყო და მე პრინციპში მივიღე პასუხი, იმიტომ რომ მოგეწონა თუ არა ეს გუნდი, თქვენი პასუხი უკვე ამაზე მეტყველებდა. ხომ არ გარისკეთ მეტის მეტად, როდესაც გადაწყვიტეთ მაჟორიტარობა საბურთალოზე? რაღაც ძალიან დაიძაბა უკვე ამის მერე სიტუაცია თქვენსა და სახელისუფლებო გუნდ შორის. ლევან ბერძენიშვილმა ბანდიტიც კი უწოდა თქვენს კონკურენტს და ამას მოჰყვა და მოჰყვა მე. მე მწუხარ ამისთვის, მაგრამ მე მინდა ყველას შევახსენო რომ ლევან ბერძენიშვილი თავად არის კარგულწილად ხელოვანი ადამიანი, ის არ არის მხოლოდ პოლიტიკოსი და ძალიან ხშირად შესაძლოა ის მეტაფორები, რომელსაც ის იყენებს, ეს არ არის პირდაპირი გაგებით, ეს არის ლევან ბერძენიშვილის ხელწერა და მე არ ვთვლი რომ მან ეს პირდაპირ ასე თქვა და მე არ ვთვლი რომ მე მოკლედ მე ვთვლი იმას რომ ლევან გოგიჩაიშვილის სახით ყავს კონკურენტი ქართული ოცნებიდან, ერთ-ერთი შესაძლო კონკურენტი, შეიძლება და ყოფილიყო ვინმე სხვა, ბევრი კარგი ახსოვს ალბათ, არ ვიცი, ქართველ ამორჩევას ლევანის მხრიდან,
Goniaro, ce-mi gândat sunt axo de srame, am să văd ce am făcut, nachel zgan mă băba și ce în orive, dacă ideea scoie, zalem beuri, e candidat, e bicnebian. Da, Homer Gariskit, but no, da, uite, nu ți-a asetit tipis, ciona dobis politicuri figura majoritară baze midis. A creăm de nimeni tema, chiar armin dacă îi dau brun de cel tema, să vedem cum se teșe și cum se canalizează. Armin, magram, magram, mi-am istorit cum îmi darom. Riscii zgareșe, parlament și dar ce n-a dat, și el magal tânăm de obze dar ce n-a, că și să zile beli cu ce am tuis. Magram, ce au sau cât tuas riscii zginda, este tânăm de obă. Riscii zginda, parlament și copna. Ubrau timi toro iko, tu imi toro sacmea că tu am to me, pavir ce iz gza, romlis, armate bitgauli, ce am tuvași, me me cine basa și elba, bovitano sarge beli. Viko, realurat, ragața sacmis monațile, ta șeudzulo, da, de biti gaulina procesebze. Am concretul etapze, șeikna vitareba, rodesac, ce mi șesadzulo, monațile oba, șemdgom, cartul politicul, scorebași, gadis, Republicul Partia asta ne ertat, salke arcenov și monațile obis gzaze, eserti, meore. Echla, rodesac, Republicul Partia arcenov zemidis salke, impirobevși, rodesac, es asia quelgan. Coaliții șemdgom periodi, umțros partniors, praldeba, oela pericudi, da, uprosi partniori, silos, aigos, oela peric, argi, tu kirai monctara. Es, aseh debahon, meciu enes vicodit, ciuen vicodit rom, trevandel dres, tu ciuen arceunem zec, avidodit individualul regim și, cu ec nevoie de es problema. Magram, ciuen oric lisin, ertic lisin, armii, cred că dați cu atileba coaliții datoebis, amiti ciuen tu isuketes, isa arceunu platformi, momzadebis, da, im sakmis, mitoebis, romelzet, ascuiz geoblobat, ciuen avidet. Es, im sakme, romelzet, am cu ec nis gazgola, sahem spus martva, tuli perioade, premieri, taurobișețula, telian bebi, și da, da, gare. Am iaze la paracis roțmova, ehlan am dulat armida. Magram, trei strode să se spun cu ripartia, aset vitareba și midis arceunebze, ratkma undam zime arceunebze, arțme, da, arț, ertma, sva, liderma. Respublicului partiis. Ar chatuala isrom, cem tu an uher hulia, an zalean didi tanam de obamak, an ragat sarvici, davi gale. Pronz gagishlian, saheli suple bogundi, pakti arom gagishlit pronz ratom. Levan gogicha ishvili, smarto irti levan gogicha ishvili tkiara. Anu, cue nu că hedau tras, magal tat volskis ganscha de bebi, tkoinișe kamatebat, revandel biuros htomaze, urit hisim parlamentist, tam zdomaris, inițiativa rodisat gadioda. Biuros ხტომაზე რომ კონსტიტუციის პრეამბულაში განისაზღვროს ეს მნიშვნელოვანი საკითხი, უმრავლესობა არც კი მოვიდა და დღეს ვოლსკი მგითხათ რომ მას არ აქვს თურმე პასუხისმგებლობა ვინ მოვა და უმრავლესობიდან ვიდას იზამს. Ანუ ღია დაპირისპირების რეჟიმი წავიდა. სესიაშვილი ამბობს რომ აი ბურჯანაძე და უსუფაშვილი წინა საარჩევნო ტანდემით გამოდიან. Ამას გულისხმობ. Მეც ამას გულისხმობ რომ პოლიტიკურ ცხოვრებაში რა თქმა უნდა ჩვენ ვზად ვართ am tipis zolistuisat, am tipis concurențeistuisat, am tipis problemebistuisat. Și data țânarat parlamentul și șesulis gza, mem conda, pevri. Brzola gadata nilda, gamarjobuli parlamentul și șesulis gza, mem conda, erti. Mea virtie es gza, imitoro schvagzit, me va guarebdi șesad zlua, ce mi pati umogareobis tu ravic, ta umogareobis tu ravic, raube durebas, romelic, obralut, ganhilis, saganic araris, mi-am divat arcevnebze. Republicului partiis, pirueli ati candidatii dan, partiul Sidan, Tsra majoritarii vart, erti ștapschem zvanelops. David Berzenișvilma am pirobevși, gadat scuita, aciari sumahle, sapcios, par arcevnebși monățileoba. Rato, Berzenișvil srame, ik aciara și ak ambiția da sakma copilă beli, aciari dan daic, oman ozda cu tițelistin, activul politicul scorba. Es cilde bam sakmes. Es cilde bam sakmes. Cuen, gueoleba, titkus oveli, oveli meore, cueni majoritari ikneba, kali. Da es ikneba, im mitis dam scorbați. Rom titkos politicuri brzola aric acebis sakme. Ro kalebik argebi arian, ogon khmis momcemat. Da, ai tu gamo arceunebze, da, brzola și certeba, i carvandop tam sakmes. Cuen avedit am arceunebze sruli, asa cum ar fi, hazit, cuen avedit am arceunebze practiculat upulot, practiculat, imto pholot, sa bugetul da finanseba, da, cuen helpastan și grovil tanha. Gergerobit arceti sponsorii donori argamocenla, tu vin mi amaze gul și picrops, mi ahla, eu ne biru ahla, drum, e gobrebo. Mere rog, domnul smere, ui, ca groget, ca ragat sa suiza. Gul picrops, ta visi dar moi domes donoroba tu, heli suplebis, tu i se angari și zgați eva mohtaragat. Iti trai, tu.
Hak martivi ambavia. Tu dres vinme kide pikrops imaze, rom khelisupleba masheleba amis gamo problemebi sheuknas. Mașin kide upro strapat unda tsamovides chemtan da mogekhvaros amashi ro rat sheleba strapat cheutsalot khelisupleba. 5 tsuti dabcha me unda kitkhot tkvens iniciativaze, romelits ai gaxta soret ai am dapirispirebis gamuashkaravebis sapudzveli. Nino Burjanadzis mier shetanili iniciativa ubloko statuse da shemdeg tkveni nabiji. Tviton khelisupleba me sheapasa rogorc piaris natseli tsina saarchevnot. Ra vtkvat ra khteba ra chidilia. Supleba, romeli ambobs, ro arari es saciro, imitor ro chveni sedats gvaqs gansazguli, chveni dasavlori dafiksirebuli, chveni dasavlori orientatsia. Da Usupashvili ubralot populistobs. Da, me mitkhres ro me tsina sarchino kampaniis gamo am iniciativit, es mitkhres im scenaze shemdgarebma, romlis atsqobas ori dghe dagame dachirda da ik zalyan didi, ese igi ghoniziebis chatarebas saarchevno kandidatebis tsardgenis, a im scenaze shemdgarm adamianebma saarchevno kampaniis shuagulda da kideve meore qvelaze upro rogora navarocheni kartulat mikarnakhet ese igi qvelaze upro karebis aseti gadabdghialebul gapranchuli igulis khveba kho amash im scenidan Adamianei meubnebian, Usupashvili tsina saarchevno kampaniis gamo gamodis am iniciativit. Ese igi mati es komentari ar ari tsina saarchevno kampaniastan kavshirshi da chem iniciativa tsina saarchevno kampaniis kavshirshi. Es ubralot ekhla sakheli arvis tsken moudzebnet, imtor ro rtulia khome aset ro sambebi da darkmeva sakhelis. Da chekhva tavad iniciativas. Me dges es kidev ertkhel ganmarte rom es ar zalyan mishnolovani tema sinamdvileshi. Da, mă zălim cărca duicirom, am parlament, ci vreau fizicura tararis, droi, mi-s pus rom, este inițiativa, țin ca videsta, șem de ghib, da, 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 debuli cu școala peri. Am tema de ce un mașin practicul a ce ugerdit, pentru că scoate teme bze verșe ugerdit, sa constituțiile bis proiectan dacă au și rebit, dar mi-o este tema mere, agarți ganhilul, agarți dați rulat ei. Este erti, meore. Medresc că nu ați scădut, dacă ideea vertical, că e nieterit, că e las mindam eu marto, vin cuh samaze, bro. Asia, bato nebo. Republicul i partia, da David Usupashvili, am inițiativit gamodis, sore, dar ce un nebis, țin, dar ce un nebis gamo. Sore dahla, am omcevlistuis, mem gonia, rom am concretul temaze, zalem capi opoziției, sta pixireba, oila partii spridan, ari sa sargeblu da sori. I se rogoți pe urșua temaze. Rodesa, ce o hedot, partii ebis, da politicos ebis, er, di de nacils, romlevis, gela parakebia, nima ze rom, Constituția și se tirame unda ceau țeroto, roceni partneri, da megobrebi, și ertebul state ebis, euroepelebis, sam hedro, și ne ertebi, tu arvici, schoa, infrastructura, sa cartolo și verșemo videso. Amas go obnebian isini, amas e obnebian am omcevlis. Amistuis mogăcit, hma odam, mere pensia gagezdeba tot, da brudebit, ძველ კეთილდღეობაში. Ასეთ ვითარებაში, მაშინ როცა ერთითვის წინ, ჩვენ ყველა პარლამენტში, ორი გამონაკლისის გარდა, მოვაწერეთ ხელი დეკლარაციას ევროინტეგრაციის თაობაზე. ამიტომ ვამბობ, რომ ეს არის პოლიტიკური ნაბიჯი, გამოვედით ამ ინიციატივით, რათა მომავალმა პარლამენტმა ამაზე იმსჯელოს. Ეხლა ჩვენ ნაწილი პარლამენტის წევრების, რესპუბლიკელები, თავისუფალი დემოკრატები, ეროვნული ფორუმი, დიდი მადლობა მათ გამოხმაურებისთვის, ხარდაჭერისთვის, იმიტომ რომ ეს ერთმანეთისთვის ხარდაჭერაა და არა ჩემი ინიციატივაზე ხარდაჭერა. Tkves ro chven akhlave khelmotserit vadasturebt chven sam zaobas akhlats da momoval parlamentchits natsionalno mozdraobam rogorc mats chveviat tkves ro rogor sagareo politikastan dakavshirebit natostan dakavshirebit vinmes sheezlo moslo da azri kargi es kho qvelaperi chven ekskluzivia chven 2013chi vtkvit 2010chi ukve gulisqomdit ase shemdeg ekhla ak khels amovatsert mara momoval parlamentchio chven amas khars dauchert ki batono misagebia gavige mes gavige amorchevelmas gaigo mati pozitsia ამიტომ ყველა პოლიტიკურ პარტიას აქვს საშუალება ამ თემაზე კაფიო პასუხი დააფიქსიროს. Თუ აქვს ეს კაფიო პასუხი, თუ არა აქვს, ესეც პასუხია და შეიძლება თავისი ახსნა კონდეს. ამიტომ ეს თემა ძალიან მარტივად დგას და ყველამ თავისი არჩევანი გააკეთოს. ამ პროცესში კიდე ბევრი თემა იქნება ასეთი, რომელზეც ჩვენ მზად ვართ შეუერთეთ სხვის ინიციატივას, თუ ეს იქნება სწორი და კარგი და ჩვენს გვექნება იმის მოლოდინი, რომ ქვეყნის საკეთილდღეოდ სწორედ საარჩევნო კამპანიის დროს
Mașin, roca, aris, droda, adgil, inițiative, programe, idee, șetavaze, hoela, tavisa, situis, deci în arabis ar da uzar de bit pasuxe. Mă mindeți, armate bagisurot, zalien didi madloba, rom, ihavi, ce niște umari, da, Miharia, rom, Republica Elepida, cu Brunnen, rogoți, respondente, bigada, CMBIS, da, agaruțe, tavișe, ca pe baroțat, cu intuitrom, unde gav, tavis, subtet, hoela, prisga, mi-e esteți gavi picre, ce mi-e esteți hoba, am asta, zgulis, hopnero, e hoba, tavis, subtet, surva. Gav tavi subtit, sahelis plebo, valdebule, biscan, ori tweet. Asta e lugi hariatrosul, lasă timp, oci, ce e vikne, bia. Gargi, țara, ce e vikne, vikne, ik, mașin, ogice, sotas, panaeri, sau brevi. E sasia, cu el gandar. Didi matlobab, didi matlobab.